ალექსანდრე, ქართველი და ქართულ-ამერიკული ურთიერთობები ასაქვია ღონისძიებას, რომელსაც მეცნიერების ეროვნული აკადემია მასპინძლობს. ცნობილი ავიაკონსტრუქტორის, ამერიკის შეერთებული შტატების ავიამშენებლობის პიონერის ალექსანდრე ქართველიშვილის დამსახურებებზე მეცნიერებთან ერთად საქართველოს თავდაცვის მინისტრმა და ამერიკის ელჩმა ისაუბრეს. ცნობილმა ქართველმა ავიაკონსტრუქტორმა შეერთებული შტატების არმიისთვის რამდენიმე სამხედრო თვითმფრინავი შექმნა. დღევანდელ კონფერენციაზე უცხოეთში მოღვაწე სხვა გამოჩენილი ქართველების შესახებაც ისაუბრეს. Და აღსინებული რომ მოსამართლე იყო მისი მამის მთავრობა, იგი მიადინა საფრანგეთში. 21 წელს საქართველოს გასტაში წარმოშობით ისინი არის